მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მე ვითამაშებ სამკუთხედზე და თან ახსნი რა არის სამკუთხედი. მოდით ახლა დავდებ ფსონებს და თან აგიხსნით რა ხდება. აი როგორც ხედავთ, პირველი ფსონი დავდები. დავდები იმაზე, რომ გრაფიკი მომდევნო 2 წუთის განმავლობაში წავაზევით. და როგორც ხედავთ, კიდევ 2 ფსონი დავდები იმაზე, რომ გრაფიკი წავაზემოთ. ამ ფსონების მომენტს ავაჩქარებ ორჯერ, რომ ვიდეო ძალიან გრძელი არ გამოვიდეს. ახლა გავაკეთებ ახსნას და მოუსმინეთ. მოკლედ, აი მოვნიშნავ ახლა სამკუთხედს. აი ყველა ხედავთ ხო სამკუთხედს. და მოვნიშნავ დაღმავალ დრენს. ხაზებით მოვნიშნე, რომ უფრო მარტივად გაიგოთ. პატარა ისებით მოვნიშნე, თუ სად შეიძლება რომ დადო ფსონი. ანუ აქ რა ხდება. მოდის დაღმავალი ტრენდი და დაღმავალი ტრენდის მერე სამკუთხედი იხაზება. თუ დაღმავალი ტრენდის მერე იხაზება სამკუთხედი, ეს კარგი სიგნალია იმაზე, რომ გრაფიკი წავა ზემოთ. და მეც გამოვიყენე. აი როგორც ხედავთ, ორივე ფსონი პლუსში შედის. პირველი ფსონიც პლუსი იყო. მომაკ უფრო ახლოს გრაფიკი დავაკვირდები უფრო ახლოდან. აი აქ ახლა ვაჩვენებ ამ სამ ფსონს, რომელიც პლუსში შევიდა. გრაფიკს ვაკვირდები ახლა როგორ წავა და გრაფიკის მიხედვით მე გადავწყვეტ დავდო თუ არა კიდევ ფსონები. ველოდები დავაკვირდები, არ ვჩქარობ. აი აქ უკვე გადავწყვიტე, გამედო ფსონი იმაზე, რომ გრაფიკი წავა ზემოთ. ფსონი დავდები 1 წუთზე. აი როგორც ხედავთ, ფსონი პლუსში შედის. აი ვაკვირდები კიდევ გრაფიკს და მე გადავწყვეტ თუ არა დავდო კიდევ აქ ფსონები. მეგობრებო, ბოდიში გიხდით ვიდეოს ხანგრძლივობისთვის. ვიდეო იმიტომ ხანგრძლივი, რომ მინდა გადავიღო მთლიანად ყველაფერი და უფრო მარტივად გაიგოთ თქვენც. აი აქ ვფიქრობ კიდევ დავდო თუ არა აქ ფსონი. და მაინც გადავწყვიტე რომ დავდო ერთი ფსონი კიდევ. ფსონი ისევ ერთ წუთზე დავდები.
მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ყველა ფსონი აჩქარებულია ორჯერ. Да, и როგორც ხედავთ, ეს ფსონის ბლიუში შევიდა. დღეისთვის ამაზე დავამთავრებ და მოდი გავაკეთებ მცირედ ანალიზს. მოდი ჯერ მოვნიშნავ სამ კუთხეს. აი მოვნიშნავ სამ კუთხეს ხაზებით, რომ ყველამ დაინახოს. ახლა კი მიახლოებით მოვნიშნავ ხაზებით, როგორ მიდიოდა გრაფიკი ამ სამ კუთხეში. აი გრაფიკი მივიდა ზედა ხაზამდე, როგორც ხედავთ. გარღვია ზედა ხაზი, დაბრუნდა ცოტათი და წავიდა ზემოთ. ეს კი კარგი სიგნალია იმაზე, რომ დავდოთ ფსონი ზემოთ. და გაჩვენებთ მიახლოებით, სად შეიძლება დაგვედო ფსონები. მეგობრებო, თუ დაღმავალი ტრენდის შემდეგი ხაზება სამკუთხედი, ეს კარგი სიგნალია იმაზე, რომ ფსონი დავდოთ ზემოთ. ასეთ მომენტებში სამკუთხედის შემდეგ ხდება გარღვევა ზემოთ. როგორც ხედავთ, აი ამ შემთხვევაშიც იგივე მოხდა. მეგობრებო, ამ ეტაპზე დაგემშვიდობებით, გელოდებით შემდეგ ვიდეოებში. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიკეთ და გამოიწერეთ არხი. ამ საიტის ლინკს კი აღწერაში დაგიტოვებთ. ვისაც დაგაინტერესებთ, გადაიტანეთ და დარეგისტრირდეთ.